Mândrii s-au vrut în tavar politicul temebze, dar au pati jo ce în tavar este mare justiție, ministri, rati bregazi, romultane țara, ertichit hogox, maciori Iohannis Anis Gans Hadeba, a se vesa ca și lisa sa martlo procesi, beuri s-a interesat temis Gans Hadeba. Adi, eu dușim mascunde zalem și nu am gamus la sa stuit azi, ne bazei sa ubra. Salut, Jova, Madlubaro, Harcuen Tanerta. Ori treia ganchi uiste mari, și tu visi pasuhis geblobaris, patim ristui daziane, bat cu înganat schade, trusa hamt ipo vera ireps pasuhis geblobasimaze, rodesat pacienti, pat imari tava diziane, psacu tartaus moditahla, escau și prot, rasnișnau stui daziane, bis procesi de satsful de bac, sa hamt ipo pasuhis gebloba, patim ristiam talobaze. Ibaton, mi-e salmebi, telemagure bels, da, vidre. Ușual, tai am gătit hozgăuțe de pasuș, ne vom îmbătăți rom. Cotați sulis surativă, ce n-ați cunoscut cele mai gurile, să îmi spuiți rom. Es să aici chirom elze zucuetit, mi-aș putea să idrii am edismus celuba. Da am campanias Egipta, eftobluat da usvat certili da, ca igos mai gurile ma sulis imartli. Primul lucru, ce n-ați cunoscut cele băstuca, es aris isrom. Teli am perioadis gamalobași, mim dinare obs, Საქართველოს, როგორც სამართლებრივი სახელმწიფოს წინააღმდეგ, მიზანმიმართული კამპანია, რადიკალური ოპოზიციის მხრიდან, რომელიც მიზნად ისახავს ერთადერთ რამეს. Და ეს არის, რომ საქართველო, რომელიც დღეს არის სანიმუშო სამართლებრივი სახელმწიფო, წარმოჩინდეს, როგორც უსამართლო სახელმწიფო. Ბუნებრივია, ჩვენ ამის უფლებას ვერავის მივცემთ და ყოველთვის შევეცდებით და მაქსიმუმს გავაკეთებთ იმისთვის, რომ დავიცვათ საქართველოს სახელმწიფო ინტერესები. Ეხლა რა შეეხება უშუალოდ მთელამ პერიპეტიებს. Ორი დღის განმავლობაში უწყვეტად მიმდინარეობდა კამპანია, რომელიც მიზნად ისახავდა მიხეილ სააკაშვილის რეანიმაციაში გადაყვანას. Რას ემსახურება ეს კამპანია, ბუნებრივია გასაგებია. Ეს არის შეგნებული ნაბიჯები, რომლებიც იდგმება იმისთვის, რომ საზოგადოებაში ამ ადამიანის ჯანმრთელობის მდგომარეობის გარშემო შეიქმნას მცდარი წარმოდგენები, ხელოვნურად მოხდეს აღქმების კიდე უფრო მეტად გამძაფრება და საბოლოო ჯამში მოპოვებული იყოს თავისუფლება თვითდაზიანების გზით. Მცდარწარმოდგენებში გულისხმობთ იმას, რომ როდესაც ადამიანს არ ესაჭიროება რეანიმაციაში გადაყვანა, იყოს გადაყვანილი და შემდგომში საზოგადოება მიფიქროს, რომ მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა არის ძალიან მძიმე. Ეხლა რაც შეეხება სიცრუის ფხილებას. Ჩვენ მოვისმინეთ განცხადება, მათ შორის თუ არ ვცდები ეს იყო ბატონი ჩალაძე, ასევე ადვოკატი და სხვები, რომ მიხეილ სააკაშვილი გადაყავდათ რეანიმაციაში და ბუნებრივია ამ საკითხმა შეიძლება გამოიწვიოს გარკვეული მღელვარება საზოგადოებაში, როდესაც ვრცელდება მსგავსი ტიპის ყალბი ინფორმაცია. Ბოლოში ყველამ ნახეთ, რომ ეს ინფორმაცია არ შეესაბამებოდა სინამდვილეს და იყო კიდევ ერთ ტყუილში გამოჭერ. Magram, anu rachteba ziritadat. Ჩვენ, როგორც თქვით, მრავალგზის განვაცხადეთ, რომ ჩვენ ვეყნობით ექიმების მიერ მოწოდებულ ინფორმაციას და არა პოლიტიკურად ანგაჟირებული პირების უსაფუძვლო გამონათქვამებს. ექიმმა, ბატონმა ჩხაიძემ განაცხადა შემდეგი, რომ პაციენტს არ აქვს ყლაპვის ფუნქციის დარღვევა, თქვენის ნებართვით ვციტირებ, და სხვა ხელშემშელი მექანიზმი, რაც საკვების მიღებისთვის შეიძლება არსებობდეს. Ასევე მჟავდებულ შესთავაზეს პარენტერალური კვება, რაზეც იგი კატეგორიულ უარს ამბობს და აცხადებს, რომ ამ გვარ კვებას დათანხმდება მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ გადაყვანილი იქნება რეანიმაციულ განყოფილებაში. Ეს არის მტკიცებულება, რომ პატიმარი მიმართავს თვით დაზიანებას. Რა თქმა უნდა, ეს არის ცალსახად იმის მტკიცებულება, როდესაც ადამიანს ესაჭიროება პარენტერალური კვება და უფრო გასაგები რომ გახდეს ეს თუ რას გულისხმობს, ეს არის ინტრავენური გადასხმა იმ ნივთიერებების, რომელიც ესაჭიროება პაციენტს. Ამ ეს შესთავაზეს მას ექიმებმა, თუმცა მან ეს არ გაიგეთა. თუმცა ამავდროულად საზოგადოება მისიც უნდა იცოდეს, რომ ამ პროცედურის ჩატარება არათუ პალატაში, საავადმყოფოში, არამედ სახლის პირობებშიც არის შესაძლებელი და თუ შეიძლება და ასევე ისიც არის მხედველობაში მისაღები, რომ ეს ადამიანი შერჩევითად მაგალითად იკეთებს გარკვეული მედიკამენტების გადასხმას, ზოგრამეზე ამას უარს. ძალიან საინტერესო თქვა. ვისი რჩევით? გამოდის, რომ ემპათიის რეკომენდაციით მოქმედებს პატიმარი კვების საკითხშიც და მკურნალობის საკითხშიც. მე ცოტათი გამიჭირდება ხა ზუსტი ადრესატების დასახელება. Ჩვენ აქ ვიყნობით ექიმს, ბატონ ჭყაიძე, ამ შემთხვევაში კიდევ ერთხელ მე როდესაც რამეზე ვსაუბრობ,
ჩემი ყოველი სიტყვა გამყარებული არის მტკიცებული. შესაბამისად, ანუ გარკვეული ვარაუდი წასვლა თუ ვინ ეუბნება მას ამას, ცოტათი გამიჭირდება, მაგრამ ერთი რამ არის ფაქტი, რომ ეს ადამიანი მუდმივ რეჟიმში მიმართავს თვითდაზიანებას. თვითდაზიანება გასაგებია, რასაც თქვენ საუბრობთ, მაგრამ რა იქნება ამის საბოლოო შედეგი და ვისია პასუხისმგებლობა, რადგან თქვენი მოწინააღმდეგეები, ან პოლიტიკურ მოწინააღმდეგეებს გულისხმობ, საელჩოების ცალკეული წარმომადგენლები, ევროპარლამენტარები და ასე შემდეგ, მიუთითებენ მთავარ პასუხისმგებლობაზე, რომ ეს არის ხელისუფლება, რომ ხელისუფლებამ ყველაფერი უნდა გააკეთოს, რომ ლეტალური შედეგი არ დადგეს. კი ბატონო. რა თქმა უნდა, პატიმარზე ზრუნვა, ეს არის ჩვენი მოვალეობა. Და ჩვენ ამ მოვალეობას ვასრულებთ ზედმიწევნით. Ამ ეს ხაზგასმით უნდა ვთქვათ. მაგრამ როდესაც ადამიანი მიმართავს თვითდაზიანებას და თვითდაზიანების იყო ძალიან ბევრი ისტორია, მე შემიძლია ეს კიდევ ერთხელ გავიმეორო, დაწყებული შიმშილობით, მრავალი რამოდენიმე ეპიზოდი იყო შიმშილობის, ემახსოვრება და შიმშილობა სხვა რა არის თუ არა თვითდაზიანება, მედიკამენტების შერჩევითად მიღება, რა არის თუ არა თვითდაზიანება და ასევე სამედიცინო რეკომენდაციების შესრულებაც ბუნებრივია არ არის საკუთარ ჯანმრთელობაზე ზრუნვა. ანუ აქ მიზანი იკვეთება ცხადი, რომ ეს ადამიანი არ არის ორიენტირებული იმაზე, რომ იყოს ჯანმრთელად და ეს ყველაფერი ემსახურება ერთ მარტივ მიზანს, რომ თუ შეიძლება დავასწრო და ეს ყველაფერი ემსახურება ერთ ძალიან მარტივ მიზანს, რომ რაც შეიძლება დამძიმდეს ჯანმრთელობის მდგომარეობა და სწორედ ამ მოტივით მოპოვებული იყოს თავისუფლება. მაგრამ ეს აღქმები არ არის მაგალითად ევროპაში, ევროპარლამენტარების დღევანდელ განცხადებებს ალბათ უსმინეთ. ისინი საუბრობენ იმაზე, რომ სააკაშვილი არის ავად, მას ვერ მკურნალობენ საქართველოში და ამიტომ უნდა იქნას გადაყვანილი საზღვარგარეთ. ზუსტად ეს მესიჯი გვესმის ქვეყნის შიგნითაც და ახლა ნაწილი ევროპარლამენტარების, რომელიც წეგანო ახსენე და რომლებიც იყვნენ ევროპარლამენტში დღეს, ზუსტად იგივე მესიჯი მეორებენ. ანუ საბოლოო ჯამში აღქმები ცოტა სხვა გვარია საზღვარგარეთ და არა ის, რაზეც ჩვენ საუბრობთ და რაც ჩვენმა ქართულმა მაყურებელმა იცის. კი ბატონო. ამასთან დაკავშირებითაც რა თქმა უნდა გიპასუხებთ. და აქ ძალიან მარტივი არის მთელი სიტუაცია. და ამ ადამიანებმა უნდა გაიგონ სიმართლე. ეს არის სიმართლე, არის ის, რაზეც საუბრობთ და რაც გამყარებული არის მტკიცებულებებით. Da, tu შეიძლება რამოდენიმე წუთს თუ მომცემთ მთლიანად ჩამოვაყალიბებ ამ სათქმელს და რაც შეეხებოდა თვითდაზიანებას. თვითდაზიანებით, როცა ადამიანი მოქმედებს, ბუნებრივია სახელმწიფო მაქსიმალურად უნდა შეეცადოს, რომ ამ ადამიანმა შეწყვიტოს საკუთარი ჯანმრთელობის წინააღმდეგ მიმართული ეს ქმედებები. Და რა ხდება ამ დროს, როდესაც ადამიანი შიმშილობს, პატიმარი, არსებობს გარკვეული პროტოკოლი, რომელიც მოუწოდებს სამედიცინო პერსონალს, რომ დაარწმუნოს იმ მავნე შედეგებში, რაც შეიძლება გამოიწვიოს შიმშილობა. ჩვენ ამას ყოველთვის მოუწოდებდით, ჩვენი სამედიცინო პერსონალი გულისხმობ ინტენსიურ დაწესებულებებს. მეორე მხარე პირიქით მოუწოდებდა, რომ შიმშილობა გაეგრძელებინა და ეს იქნებოდა შიმშილობის შეწყვეტა, იქნებოდა პოლიტიკური თვითგვლელობა. ეს. შემდგომში, როდესაც მას დაჭირდა სამედიცინო მომსახურება, მან ეს ყოველთვის დროულად მიიღო. თუ არ იმუნდება პაციენტი, მისინების საწინააღმდეგოდ მოქმედების უფლება გააქვთ ამ შემთხვევაში? მისინები, რაც შეეხება თქვათ იძულებით მკურნალობას, იძულებითი მკურნალობა არის კანონ საწინააღმდეგო. Და შესაბამისად ჩვენ ყოველთვის ვცდილობთ და პირველ რიგში სამედიცინო პერსონალი, რომელიც ძალიან დიდ მადლობას იმსახურებს, რომელიც საკმაოდ რთულ ვითარებაში მუშაობს პირდაპირ თქვათ, და ის ყოველთვის ცდილობს, რომ დაარწმუნოს, რომ დაემორჩილოს სამედიცინო რეკომენდაციებს და ჩაიტაროს ის შესაბამისი მკურნალობა, რომელიც მას ესაჭიროება. ანუ სახელმწიფომ რა ქნა, როდესაც იყო პენტენციურ დაწესებულებაში, ყველა პროტოკოლი დაიცვა, როდესაც დაჭირდა სამედიცინო მომსახურების მიღება, გადაიყვანა ჯერ ერთ კლინიკაში, ეს იყო გორში, შემდგომში როდესაც დაბრუნდა პრევენციის მიზნით გადავიყვანეთ ის სხვათაშორის კლინიკა ვივამეთში, იმიტომ რომ ის დანიშნული მკურნალობა, რაც მას ჰქონდა, ის არ ასრულებდა ამას, მედიკამენტებს შერჩევით იღებდა, იკვებებდა. დღევანდელი განცხადებები არის იმაზე, რომ საქართველოში მას ვერ მკურნალობენ, ანუ ის განა არ იღებს მედიკამენტებს, ვერ მკურნალობენ და ამიტომ არის საჭირო მის საზღვარგარეთ გადაყვანა. ამ ბრალდებებზე და იმ განცხადებებზე რა პასუხი გაქვთ, რომელიც დღეს გვესმოდა? მე არ ვიტყვი, რომ ვერ მკურნალობენ, მე ვიტყვი იმას, რომ პაციენტი არ არის მოწოდებული იმისკენ, რომ გამოჯანმრთელდეს და სრულფასოვნად ჩაიტაროს მკურნალობა. მაშინ მოდით ასე ვთქვათ. რამდენ შეუძლია ვინმეს გამოვიდეს და თქვას, როგორი იქნებოდა მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა იმ შემთხვევაში, რომ სრულად დამორჩილებოდა ექიმის რეკომენდაციებს. მაშინ იქნება ამაზეც გაგვცეს ვინმე პასუხი.
Rad ce eheba ușualut, cașgherebul, informația asta, ikneba ese Europarlamenti, tu nebismieri, sua, piri, romelic, ta interese buliaris, Mihail Saakashvili, ceamțelobis, gomarevi, tu natuat ce îndeghi. Rom Sakartvelo, aris, samartlebriu, sahemțipo, da, storit samartlebriu, sahemțipo, irterti fundamentului principii, ești rom sahemțipo, helisupleba, unda gahorțieldes, Constituției sa, da, canonis parglepși. Ce fel de persoane este? Trăiesc și șase zile pe lias. Cine de bani cu nălubam miguanili? Am izicit. Săhem tipos. Pasul cu zgâbloba. Bune brivia. Agara periar. Tu ki gamo erti adam iani mainz. Da, cu tavazu pirit cu ni eteris așuale bit. Ne bismir da interesebul pirs. Movides da tkvas. Unda ceri lobit gaak etos ganz xadeba. Metis. Xua rășe izleba gaak etos. Săhem tipom. Mihail Saakashvili-s ჯამრთელობის უფლების უზრუნველსაყოფად. Აქვე მეორე კითხვასაც დაუსვამ დაინტერესებულ პირებს, კერძოდ რომელი უფლება დაირღვა როგორც პატიმრის. Და მესამე კითხვას თქვენის ნებართვით, თუ შეიძლება და იმედი ამ საკითხზე მივიღებთ პასუხს, რა არის პარენტერალურ კვებაზე უარის თქმა, მედიკამენტების შერჩევით მიღება და სამედიცინო რეკომენდაციის არ შესრულება თუ არა თვითდაზიანება. Კეთილი ინებოს ნებისმიერმა პირმა, რომელსაც ვითომ და გული შესტკივა ჯანმრთელობაზე ან მართლა შესტკივა და არ იყენებს ამ ყველაფერს პოლიტიკური მიზნებისთვის, მოგწეროს წერილობითი პასუხი. Და ერთ საკითხს მინდა შევეხო, რაც შეეხება იგივე თვითდაზიანებაზე, როდესაც საუბრობდით, მოწამვლის ფაქტს, რომელზეც თავიდან ეს ინფორმაცია თავიდან გააჟღერეს, როგორც მოგეხსენებათ, მისმა ადვოკატებმა, შემდგომში თავად ჯავრდებულმა სააკაშვილმა უარყო ეს ინფორმაცია და შემდგომში დაადასტურა და ასე შემდეგ. ამ საკითხზეც მათ შორის, აი მე წამოღებული მოქვს სპეციალურად მონაცემები იმ ლაბორატორიის, რაც უშუალოდ ცენტრმა ემპათია მოგვაწოდა. Აი მაგალითისთვის წავიკითხავ. Აი წავიკითხავთ ეხლავე. Pacientis sahelis, Saakashvili Mihaili, შემდგომში საუბარი არის მითითებულ სახელზე, ანუ ფსევდონიმზე, ეს არის Dow Johnny, და აქ ვკითხულობთ ინფორმაციას ნიმუშის შესახებ. Რა ფსევდონიმია საუბარი? Ეს ფსევდონიმი, არ ვიცი, როგორც შემდგომში სასამართლოზე განაცხადეს, იყო იმისთვის, რომ კონფიდენციალურობა ყოფილიყო შენახული. Თუმცა ნუ ეს უკვე საჯარო ინფორმაცია, იმიტომ რომ გაჟღერდა სასამართლოზე. Ნიმუში Dow Johnny არის Saakashvilis ფსევდონიმი ამ ანალიზების მიხედვით. Დიახ. Rad ce eheba nimușis, nimușis dalukulia tuara, pasuhi aris rom, ara. Nimușis etichet ziaris tuara inițialebi, ara. Nimușis etichet ziaris tuara tarigi, ara. Nimușis etichet ziaris tuara mititebuli, ara. Escola peri. Ar și ei sabam imba sa cartulos ca unde vlobi dat genel motone, sturogorunai, o ce abare bun. Nu știu, sunt mesum și ei trebuie să arătu tare, o să sa ca și lui sa masala. Modit, amaze, ar și eu al, e sa kit, am sa kit, sa sa martlogani, hila usta, e sa sa martlomunda gadat cu toți. Magram, e tira mecuna cu atâta, cu atâta și ori, ce în mați aromat genel, ma ga, e tam mișe sa hip, ganz ha de ba ga urcela. Rom, macioris, concretulat, am laboratoris, monaceme bit, is metale, biromole bit, cu ahmocen, is nutiere bit. Არის სრულიად ნორმის ფარგლებში. Სრულიად ნორმის ფარგლებში არის. Ანუ რას ნიშნავს ეს, როდესაც ვინმე საუბრობს იმაზე, რომ ის მოწამლულია, უნებრივია დაინტერესებული უნდა იყოს, რომ ეს არის მათივე ექსპერტების კატეგორია. ეს არის მათივე, კი, ეს არის მათ. შეიძლება ოფიციალურად ცენტრის ვერსია არის გაბათილებული. Მოდით ასე ვთქვათ. მე პირადად ვთვლი, რომ ეს ვერსია არის გაბათილებული, თუმცა ეს არის სასამართლოს გადასაწყვეტი საბოლოო ჯამში. მაგრამ და ეს ემყარება ხომ მткиცეულებს, ანუ ნიმუში თუ ჩაბარებულია, დალუკული არ არის, ის არ აქვს გაკეთებული ინიციალი. ხო, ანუ ეს რამდენად დასაშვებია თუ არ არის დასაშვები. Და ერთი რამ მინდა თუ თქვენის ნებართვით, რომ თქვა, იგივე ამ მოწამვლის ფაქტთან დაკავშირებით და რამდენად დაინტერესებული არის მეორე მხარე სიმართლის დადგენაში. ყისიერად, როდესაც ეს ინფორმაცია გაჟღერდა, მიუხედავად იმისა, რომ შემდგომში იყო, ასე ვთქვათ, სერიალების ჟანრში, ხან უარყოფა, ხან დათანხმება მათი მხრიდან. Შევთავაზეთ, რომ ჩატარებულიყო ტოქსიკოლოგიური ექსპერტიზა. იუსტიციის სამინისტრომ გააკეთა ეს შეთავაზება, რაზეც მივიღეთ უარი. Და ასევე ისიც უნდა ვთქვათ, რომ შემდგომში გამოძიებასაც ეს ადამიანი არ აბარებს ნიმუშებს. Და უნებრივია, ეს ყველაფერი ცხადყოფს იმას, რომ ეს არ არის მიმართული იქითკენ, რომ დადგინდეს სიმართლე. Ანუ ამაზე ახლა მოწამვლაზე ვის შეუძლია ისაუბროს და ვის შეუძლია დაადასტუროს, როდესაც ჩვენ ეს ვუარყავით
იმავე ლაბორატორიის მონაცემებით, რომელიც მათ წარმოადგენს და დანარჩენი ნუ ბუნებრივია ამ საკითხზე, როგორც გითხარით, იმჯელებს სასამართლო. ამ კამპანიის ღერძი გადის მის მტკიცებაზე, რომ საქართველოს ჯანდაცვის სისტემა არ შეესაბამება იმ სტანდარტს, რომ უმკურნალოს მიხეილ სააკაშვილს. Აქ აუცილებლად უნდა გავიხსენოთ გიული ალასანიას ერთი ფრაზა, რომ არ არის მიზანი მისი საზღვარგარეთ გადაყვანა, ხო? ესე იგი, გათავისუფლონ ადამიანი, გადაუვადონ სასჯელი და შემდეგ თავად გადაწყვეტს სად იმკურნალოს. აი ეს არათანმიმდევრული განცხადება ბირაზემ ეტყველებს თქვენი აზრით. Ეს არათანმიმდევრულ ზოგადად მაგიტომ თქვით თავიდან რომ სრულ სურათს უნდა შეხედოთ, იმიტომ რომ ესე მეტილად რასაც უყურებთ, ხო, მიდის კონტექსტიდან ამოგლეჯილი მსჯელობა და ცდილობენ რომ რაც შეიძლება მეტი დააბრალო და მე ამის უარყოფაც აღარ გჭირდება. Ჩვენ ამ შემთხვევაში მე პირადად ყოველთვის ვთქვათ, ციტირებ ან ექიმის განცხადებას, ან ვთქვათ შესაბამისი ექსპერტისას, მოყავს მტკიცებულებები, უთითებ წყაროებს და აქ თავარი უბრალოდ ვინმეს რამე დააბრალო და ზოგადად მთელი სიტუაცია არის არათანმიმდევრული და ბევრი ეპიზოდის გახსენება შემიძლია. როდესაც ჩვენ მას შევთავაზეთ, რომ გადაგიყვანთ კლინიკაში, წამოაყენეს პირობები. Და ამ პირობებში იყო, ეს პირობები იყო იმგვარად, რომელიც საერთოდ კურნალობას არ შეეხებოდა, ანუ იყო ერთგვარი ულტიმატუმი. Რაზეც ჩვენ დგომში შევუთვალეთ, მაგრამ თუ რაზეც ჩვენ დგომში შევუთვალეთ, რომ თუკი ულტიმატუმების ენით გააგრძელებთ და საუბარს არ გადავიყვანთ და იმ წამს ეს ულტიმატუმები შეწყდა, გადავიდა. ის კლინიკაშია რამდენიმე თვეა. ახლა საინტერესოა აღქმები, რომელიც არის და შეშფოთებები სხვადასხვა ქვეყნის ელჩების მხრიდან. დღეს იოჰანეს ანმა თქვა, რომ დემარშის ოფიციალური დემარშის სახე ჰქონდა იუსტიციის მინისტრთან ელჩების შეხვედრას, ანუ მაყურებელს რო აუხსნათ, რომ ეს ნიშნავს, რომ ელჩები თავის ინიციატივით მოვიდნენ და არაპირიქით თქვენ არ დაგიბარებიათ. შესაბამისად, მოდით მოგვიყევით ამ საკითხზე უფრო მეტი, რა მოხდა მაშინ, რა ინფორმაცია მიაწოდეთ ელჩებს და რა იყო მათი პასუხები? ბატონო, აქვე იმასაც ვიტყვი, რომ იმ საკითხებზე, რაზეც ჩვენ მაშინ ვისაუბრეთ, ზოგადად შევთანხმდით ერთობლივად, რომ ეს იქნებოდა, ასე ვთქვათ, რაზეც ვისაუბრეთ, ამის შინაარსი ბოლომდე არ უნდა გასულიყო. და მე მაქსიმალურად დავიცავი ყველა ის შეთანხმება, რაზეც ჩვენ, ასე ვთქვათ, შევთანხმდით, თუ კი ცალკეული პირი გაამჟღავნებს, ნუ ბუნებრივია ეს მისი გადასაწყვეტი არის. რა შეეხებოდა ამ შეხვედრას? ეს შეხვედრა იყო როგორც ჩვენი ინიციატივით, პირდაპირ გეტყვით, იმიტომ რომ გვინდოდა რომ გაგვეცნო მათთვის რეალური სურათი, ასევე მათი ინიციატივითაც და მათ ბუნებრივია გამოხატეს საკუთარი დამოკიდებულება და წუხილი სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობის გარშემო და ჩვენც გავაცანით სრული ინფორმაცია თუ რა ხდებოდა ამ ადამიანის გარშემო, რას აკეთებს სახელმწიფო და როგორია მისი როგორი იყო მისი იმჟამინდელი ჯანმრთელობის მდგომარეობა. ეს იყო ამ შეხვედრასთან დაკავშირებით. ანუ თქვენ ამბობთ რომ მას არ მოითხოვეს შეხვედრა, ამიტომ ორ მხრივი იყო. გეუბნებით რომ ეს იყო ორმხრივი სურვილი, ფაქტობრივად პარალელურად გამოხატული, როგორც მათი მხრიდან და გეუბნებით რომ მათ გამოხატეს გარკვეულწილად წუხილი და აინტერესებდათ ინფორმაცია მიხეილ სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობის გარშემო თუ რას აკეთებს სახელმწიფო. Და ჩვენს გამოძრავებდა ზუსტად იგივე მიზანი, რომ დიპლომატიური კორპუსისთვის მთელ ამ ასე ვთქვათ ინფორმაციულ ქარტეხილებში, რომელიც სხვადასხვა მხრიდან მოდის და მეტწილად გაჯერებული არის სრული დეზინფორმაციით, მიგვეწოდებინა ფაქტებით გამყარებული სწორი ინფორმაცია. ეს ინფორმაციის გაცვლა იყო მხოლოდ თუ მათ თავიანთი მოსაზრებების გამოთქვეს? ეს იყო რეალურად ინფორმაციის გაცვლა. ფაქტებმა რა გავლენა მოახდინა მათ წუხილზე? თქვენ რა შთაბეჭდილება დაგჭირდათ? გაიგეს თუ არა მათრაიმე ისეთი რაც არ იცოდნენ და შეცვალეს თუ არა პოზიცია ეს შეშფოთება? მოდით ასე გეტყვით, მე ყოველთვის ვიცავ ჯელტმენურ შეთანხმებას და მე ეს დაირღვა ეს შეთანხმება მეორე მხრიდან შეგვიძლია ჩავთვალოთ, რომ თქვენც აღარ გაქვთ არა უშავს, მე მაინც ყოველთვის ერთგული ვარ ხოლმე ნემ თემის ის კონკრეტულ ელჩებზე ხო არ საუბრობთ ჩვენ ზოგადად საკითხებზე საუბარ, თუმცა გეტყვით იმას რომ მივაწოდეთ სრულფასოვანი ინფორმაცია, რომელიც იყო ფაქტებით გამყარებული და ყოველთვის რთულია რომ ლოგიკურ მსჯელობას და ფაქტებს დაუპირისპირო მხოლოდ აღქმები, რომელიც შესაძლებელია მოდიოდეს მთელი ამ საინფორმაციო ველიდან, რომელიც მეტწილად გაჯერებული არის დეზინფორმაციული ინფორმაციით. ანუ ისინი ამ აღქმების გავლენის ქვეშ იყვნენ? მე ვერ გეტყვით რომ ისინი ასე ვთქვათ რაიმეს გავლენის ქვეშ იყვნენ. Კიდევ ერთხელ გიმეორებთ რომ მათ გამოხატეს საკუთარი პოზიცია,
Uchili, da, da, interesebul neironen, amadamianis, jamtelobis, gomareobis, gomareobis, sakit, hitrazet, mat, mi-o atodet, srul informație, mitorom, eș, disciuens interesi, mitumetes imperioci, rodesat sakartuelo, aris, eurointegrații, procesi, da, helisupleba, musahleobis, davaleba, sasulebs, maximalurat. Ჩვენ დაინტერესებული ვართ რომ ჩვენს პარტნიორებს ქონდეთ სრულფასოვანი და ობიექტური ინფორმაცია იმის შესახებ თუ რა ხდება საქართველოში და რამდე და როგორ სრულდება საქართველოს კანონმდებლობის მოთხოვნები. Radgan თქვენ ამბობთ რომ დაინტერესებული ხართ სრული ინფორმაცია მიაწოდოთ და ამას აკეთებთ, ამას შეეჭვი არავის ეპარება. Ის რომ შედეგი გარკვეული ჯგუფის შემთხვევაში ევროპარლამენტარებს გულისხმობ, აქვე აუცილებლად უნდა გავახსოვნოთ უკრაინის პრეზიდენტის განცხადება და მისი პოზიცია სააკაშვილის საკითხთან დაკავშირებით. Შეიძლება თუ არა ვივარაუდოთ რომ ეს არის მიკერძოებული პოზიცია, მათ იციან სიმართლე, მაგრამ გარკვეული ფაქტორების გათვალისწინებით მაინც არ ცდილობენ ასე ვთქვათ აი ამ სიმართლის საჯაროდ გამოტანას. Ახეთ ევროპარლამენტი ისევე როგორც მაგალითად საქართველოს ან ნებისმიერი სხვა სახელმწიფოს პარლამენტი არის უმაღლესი საკანონმდებლო ორგანო ამ შემთხვევაში გულისხმობ რა თქმა უნდა ევროკავშირის მასშტაბით სადაც წარმოდგენილი არიან სხვადასხვა პარტიის დეპუტატები. Da, bunebrevia, titlul Madgan, șesazloa, condes, sakutari, șehedulevi, amatui, sakit, sakartulos parlament, magalitat, arem, tova, hobeuri, adamianis, mosazreba, etmanic. Da, mat șesazloa, etmanic, es mosazreba, gaucol. Tumca, mi-e verbit, cu numesi, cu europarlament, expoziția, mitoro, magurebel, mačoris, darbazi, cihila, romesari, cum teli europarlament, aramet, armod genelico, holod, garkovlim, cire, nacili, romelic, gamohata, da, sakutar, mosazrebis. Chuen, ასევე, რა თქმა უნდა, ვითვალისწინებთ იმ გარემოებას და პატივს ვცემთ ადამიანის უფლებას, მათ შორის გამოხატვის თავისუფლებას. Ნებისმიერ შეუძლია ისაუბროს ის, რაც უნდა, ოღონდ არსებობს ერთი ძალიან მნიშვნელოვანი სტანდარტი. Როდესაც მსგავსი ტიპის განცხადებებს აკეთებს მაღალი პოლიტიკური თანამდებობის პირი, ეს ყველაფერი გამყარებული უნდა იყოს, რა თქმა უნდა, მტკიცებულებით. Და ამ შემთხვევაში მე პასუხობ მათ შორის უკრაინის პრეზიდენტის განცხადებასაც. Და ეს არაერთხელ მითქოს და ახლაც გავიმეორებ, რომ როდესაც ჩვენი მეგობარი სახელმწიფო, რომლის ხალხსაც ჩვენ ძალიან დიდ პატივს ვცემთ და ვუთანაგზნობთ ამ ომის გამო, და მაქსიმალური კეთდება საქართველოს მხრიდან იმისთვის, რომ რაც შეიძლება უკრაინელ ხალხს საქართველო დაუდგეს გვერდით, ძალიან საწყენი არის მსგავსი ტიპის განცხადების მოსმენა, რომელიც არ არის გამყარებული ფაქტებით. Და ჩვენ ყოველთვის გვითხოვს და ახლაც გავიმეორებ, რომ წამების დაბრალება არის წითელი ხაზი. Და რატომ? Ეს სამარცხვინო ისტორიის სამარცხვინო ფურცელი ჩვენ ერთად ყველამ ჩახურეთ 2012 წელს და მით უმეტეს როდესაც წამებას გვაბრალებენ ის ადამიანები, რომლებიც მართლაც რომ ამ წამებელ სისტემას ედგნენ სათავეში, ეს არის სრულიად მიუღებელი. Და აქვე გეტყვით იმასაც, რას გულისხმობს წამება მაგალითად ევროპული სტანდარტის მიხედვით. Და ამასაც თქვენ ისნებართვით, აი რამოდენიმეს ამოვიკითხავ მაგალითად სტრასბურგის სასამართლოს პრაქტიკის მიხედვით. Ეს არის და ეს იქნება ჩემი პასუხი. Შიშლად დაკიდება უკან შეკრული ხელებით საპატიმრო დაწესებულებაში, გაუპატიურება სხვა ფიზიკურ და ფსიქოლოგიურ ტანჯვასთან ერთად, პატიმრის ძილის შეზღუდვა, ცივი წყლით დასველება და გადაბმული ცემა დღეების განმავლობაში და ასე შემდეგ, აქ ბევრი არის. Ეხლა მე მივმართავ ნებისმიერ ადამიანს, რომელიც ჩვენ დაგვაბრალებს წამებას, რომელიმე ერთი ესქმედება და კიდე ბევრი არის ესეთი ჩამოთვლილი. Შეესაბამება მიხეილ სააკაშვილისადმი დამოკიდებულებას 2000-მდე ვიზიტორი. Ნებისმიერ დროს შესაბამისი მკურნალობა. Ინფორმაციაზე წვდომა, ადვოკატების მომსახურება, მისი სახელმწიფოს წარმომადგენლის შეუზღუდავი ვიზიტები მასთან. Ოჯახის წევრების ვიზიტები, ხო და ისიც უნდა ვთქვათ, რომ მისი ოჯახის წევრი არის ფაქტობრივად 24 საათის განმავლობაში მასთან. Ეს არის წამება. Და სახელმწიფოს მსგავსი დამოკიდებულება, რომ სთავაზობს, თუკი ეს ექიმი არ მოგწონს, მაშინ მოდის საზღვარგარეთიდან ჩამოიყვანენ ნებისმიერი კლინიკიდან ნებისმიერი უცხოელი ექიმი. Და თუკი ადამიანს არ უნდა ამ ყველაფრის მიღება და არ უნდა რომ გამოჯანმრთელდეს და არ არის მოწადინებული იმაზე, რომ დაემორჩილოს ექიმის მოწოდებას,
ეს თუ არის წამება, მაშინ ეს სრულიად განსხვავებული სტანდარტია და ბოდიშ ბოდიშ გიხდით, ეს ნამდვილად არ შეესაბამება არც ერთ არათუ ევროპულ, არამედ მსოფლიოს ნებისმიერ სხვა ქვეყნის სტანდარტს. ეს არის გუშინდელი განცხადების გამო სააკაშვილის იურისტმა ხაჭაპურიძემ თუ არ ვქთები განაცხადა, რომ სასამართლოზე მოითხოვს თქვენს დაკითხვას სხვა მოწმეების ჩახსნას აპირებს. ანუ შეიძლება გიხილოთ სასამართლო პროცესს. რა ვიცი, როგორც გადაწყვეტს მოსამართლე. Თქვენ გაქვთ სურვილი რომ გამოხატოთ თქვენ როგორც გადაწყვეტს მოსამართლე იმის მიხედვით, მაგრამ ახლა ბატონი შალვა მეწილად უფრო ის ფიქრობს რომ ძალიან იუმორით საუბრობს ხოლმე, თუმცა მე დავუწუნებდი მას იუმორს და უფრო ზდილობისკენ მოუწოდებდი ზოგადად. მადლობა. მადლობა თქვენ. რატი ბრეგაძე იყო ჩვენი სტუმარი.